Αρκετέ πά. Ακίγαρ μου βάλω. Μόβετη. Με βίτσο δίρο μου χουίδωτη. Μαγραμάρ με γόνα του άσε μάλλον. Σερίως λάθνα και τα παρακουτέω. Χωμ βίλα παράκει. არ შემიძლია თეო. უშენო ცხოვრება არ შემიძლია. არც მე. დღეს უნდა გადაწყდეს ყველაფერი. აი ახლა, ამ წუთში. Me ha revitado a Nashaul y Armimit, su chancines. Cadaz mi teo. Cadaz mi pechenichir. Ardat. Me chen vermo catuel. Verchen bauschus. Gaubeturtebi, animat teta unda, tata teta. Arki war war. Ara. Asegoni. Asia. Asia. Novichko bevt tata. Mecho mara persar ktho. Arcert gulebas ktho. Tsola tverga mokwe. Sana ერთად ვარ და ერთმანეთი გვიყვარს ვიღოთ ასე. Მერე? Მერე ნახოთ რა მოხდება მერე. Თუ მიმატოვებ უნდა გავძლო უშენოდ. Სხვა რა გზა მექნება. Თუ მე მიგატოვებ შენ უნდა გასლო. Şöyle bir kuça kuça davranıyor.
Ani era niara. Gaz, gaz deyek edebi. Gaz da zatalet, kuçu kuçu. Zey çıkara sakşı, çıkara. Zey. Nado, deida nado. Melia, guias, guia. Mali, ce mi dava de bistre i kneba. Skoni lo risaris? Ha? Ha? Rodis i kneba? Ce mi sec? Sec? Ho, sec. Mama sa daris? Sam sa khushia. Aba vinarit kenta? Aravi. Sada svin kim sada, tvin gimlit. Mama. Tki va? Čotači. Tije cgali moj dana? Ahali, da ide na to. Mama si, ha? Ušče lakše šena. Nega še nije, da ide na to. Daște mă uita.
ლომებსაც გამოიყვანენ? გამოიყვანენ შილომაში? ჩედეს? ჩეზარი ხო ზოოპარკშია. კიდევ რა გამოიყვანენ, მამი? კიდევ კუარა ლოკო გინარგინდა. უთხარი მამი, არ დავიყვანე, ძილში შენ კითხავი, სწორედ. კიდევ რა გამოიყვანენ, მამი? კიდევ თუჭკვიანად არ იქნება გიას გამოიყვანენ მაიმუნის მაგევრად. Арапери, ну сейчас будет, дарце патарები არის. Кия. Когда же Килиас панжерас там? Там умарт. Шефет гачкуяни бичия. Тавис патара да сатки да. Чирцвули сами его хомер кавикцы. Кавикцы, да, кавикцы. Мани, мам, кваме, мам. Мани, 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 мам. Дейданата, цави дейт рацирки. Варам цали алия лекция за магу яндеба. Нахамс. Лекция за... Лекция за... Рари, мама, лекция за... Ха, мама? Гия, цави дейт. Ты работали с Арай, да? Работали бы я. Пойдем из Гуини, из Бристи. Суфта. Нахет. А вон что-то? И давай да. Повеси. Сад мой парет. Арму купар, сакутари. Арму и парал, сибом я, и глазем я. Матерек. Шали. Лелья, лелья.
ხურე ტიამათ. აბა ახლა ამიანათ მოუსვი დაკიდან ჩქარა. მიღერაგი ამაზარ მამი. მიღერაგი მიღერაგი ღვიც. ძალიან გაგოთ. მიღერაგია. მიღერა. მიღერა. მიღე შენი ჩირი მერა. მიღე შე. თქვენი ბედი რომ დღეს კარგ გუნებაზე ვარ. აჰა, ფული და მოუსვით ეხლა ქედან. ამოხდა ქალბატონელისა. ბატონ ალექსანდრე, ბატონ ალექსანდრე. წინა ზარი აქვს. რეკავდა, არ მასვენებს. მოვიყვანე ოსტატი. მაღლა ავატებინე. მაინც მისცა, მაინც დარეკა. ასე სწრაფად რა გზირდის, ბიჭო? რა გაძგებს და შენ იაჭა. დიდა და დუს გიჩვენე ბეშეთ. დიდა დათო. წინა რი ბიჭო, დიდა დათო. თქვენი დათო, დიდა ისად. ეყო სამსახურში მაგვიანდება. ერთად არ მოგისმენია მაგის კონცერტი. რა მოხდა დეიდა ერთად? ეს სახლი კი არა ჯოჯოხეთია, ნამდვილი ჯოჯოხეთია. ჩვენ ერთად ვიყია დეიდა ნატო. კი, მაგრამ აქ რა გინდათ ვის ეძებთ? თქვენ? მე? ხო, მოგულოცავს დაბადების დღე. ვისი დაბადების დღე? თქვენ? ჩემი? ხო, თქვენ არა, თქვენ ძეგ არის ჩემი დაბადების დღეო. კი, მაგრამ ფული? მამ მოგცა ფული. მამა? Thank you.
სახლიდან ფეხი არ გამოადგათ მეთქი ვის უთხარი მე ეს რომ ვერ დაგიდიათ დამოდით არა მაინც სადიყავით ვინ მოინახულეთ ვის ვეკითხები მე გია დეიდან ატოსთან ვიყავით ვისთან დეიდან ატოსთან ბიჭოს რა გინდათ ამ დეიდან ატოსთან სკოლის მეგობარია თქვენი თუ რა არის ისე დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვა დღეის ამასი კი თუ სახლიდან გამოსულხართ არ დამენახოთ არც ერთი გაიგეთ დეიდან ატოსთან არ გაიჩინეს სამხანაგის დეიდან ატო გეკითხები მიპასუხე. რა გინდოდა ბადე? გია. ძველი ფოთლები იყო ის, ჭუჭიანი. რა გინდოდა ფოთლები? ის. შენ გეკითხები? გავყიდეთ. გაგიდე? ხო. ყველა სიკეთესთან ახლა ეგეც ისწავლე? დღეს ფოთლებს გაყიდი. ხალტანის სამოს. ზექსაბან სახლს. Там сахши. Там ди. Арцаму, алара, арцаму. Арцаму хвал. Карги иqavi mat. Чვენ წავიდეთ ლია. დარჩეს ახ ქუჩაში. წავიდეთ ჩვენ. Арт მე წამოვალ. Рату. Аба რადგალახი გია. Чади ახლა მარ. ვიდგებით ასე? ა? აბა კარგი იყავით მათ. მე წავალ. მომეცი გია ფული. არა მაქვს. შენა გაქვს? არა. სად არის აბა რა უხარით? დუხი ვიყიდეთ. რა იყიდეთ? დუხი. რის დუხი, რა დუხი? დეიდან ატოს ვაჩუქეთ. კარგი, წავიდეთ სახლში. წავიდეთ შულო. ზეკომ შენ დაბადების დღეა. ახალ ფეხსაცმელებს გიყიდი. ისეთ დღეობას გადაგიხდი ისეც რომ წავიდეთ დეიდან ატოს დავპატიჟებთ დავპატიჟოთ Thank you.
მოდი გოგონა მოდი ჩემთან მოდი მოდი გოგონა მე კარგად დაგიმები აქ Ara mi dar dajibes. Zat mi dihar, Ჩემი წასვლის დროც მოვიდა. სახლში ალბათ უკვე ღელავენ. რა საკვირველი? მოუთხელად ველოდებია. ვინ? წიგნები, ჩემი ბალიში, დედის სურათი. სურათი. სახლი მაშინ გაქვს თუ ვინმე გელის. ალბათ. Радкан дейденату так пита. А уцелеблет мова.
Деда და мама რომ აღარ მყავდა. რამდენჯერ გამოგცეულა სკოლიდან. მორბივარ, ასე მგონია მომეგებება ვინმე. მომეხვევა გულში ჩამიკრავს. ამის მაგივრად კარებში ხრინწიანი ხმა დამხვდებოდა. ფეხის გაწმენ და არ დაგავიწყდეს. სასაცილო არა. ძალიან. დედა არც ისე ცუდი ქალია, მაგრამ გააფრალეს გული. რა ამბავია მან? დედა ჩემია. ცოტა შეუძლებლად გრძნობს თავს. გიპერტონია აქვს. ესეც თავანტყოფობა ასეთი. როცა ადამიანი ხშირად ჯავრობს, არ უნდა გაჯავრება, მაგრამ აი ჯავრობს. არ გეწყინოთ. როგორ გეკადრებათ? პირიქით ეს ცოტა შეშმოვნოთ კი. Мандей да марцкицис рагатили кали. Нахондистат. ბავში, მე რა ბავშვები. ერთ ჩვენი ერთ დღეს კარზე რომ მომადგენ და მითხრან. თქვენი შვილიშვილი ავაზაკია, ბინა გაქურდაო. რა უპასუხო რა? არის ამ დანგელოზია მეთქი? დავფიქრდი ამას. ბედნიერი ქალი ყოფილა დედაშენი ამ დღეს რომ არ მოესწრო. ბაბა დედა, ნახვამდის. დადი. ახლა ვეწადი აქედან. არ დაგინახოს ჩემმა თვალებმა. ჩემი
Hijo, ¿qué? ¿Qué? Chita, chita da tarzana, sabana o tan el dedo beshi. ¿Rastqui sabana ot? Te da armón. ¿Sabana ot? Ho. ¿Tamo chikara? ¿Hina re? Chita gadi na choli. ¡Sabedi! ¡Aba tauri, chamo arkeli! ¡Chamo arkeli! Chikara, chikara. Gadi gale, gadi gale, chota. Ahora que te has hecho, ¿cómo te has hecho? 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 ¡Ey, no, no, no! ¡Ey, no, no! ¡Ey, ¡Gracias! Mamá, ya se lo vedo. Hola, persis, mobili, que te va. Hola, persis, vedo. Utharira. Vedo, ya, chilo, vedo. Damo chikara sakshi. Damo chikara sakshi. Tía. Amo Amodi, Gia, amodi. Te iden a ton pola peri miampo. Kargat ikcevao. Kargat zalupso pola peris mijerepso. Egría la lluvia. Ocha, chulo, ocha, ocha, zamote. ¿Qué hago para, mamico? Ay, ese cheni datunia. ¿Quién dat? Guía Metzadine Ops. Guía Metzadine Ops.
ისავლე? რა გაკვეთილები გაქვს ხვალ? გეოგრაფია გაქვს? ქართული? ბუნების მეტყველება? ეთყობა დასვენების დღე აქვს ხვალ? კარგი. აბა აქედან დავიწყოთ. უკანასკნელად რა ისწავლეთ გეოგრაფიაში? ცის მდინარე და ბარის მდინარე. ისწავლე? ჯერ არა. მაშინ წინა მასალა გავიმეორებთ. აბა გაიხსენე რა არის მთა? მთა? ხო, მთა. მთა. მთა ეწოდება? მთა. ხო. რას ეწოდება მთა? მთა. მთა ეწოდება? მთა? ხო, მთა. არის ციბიჭო რა არის მთა? დამავიწყდა ვა. აბა შენატყვი. მთა. მთა. აი. მთა. აი მთა. აი მთა. აი ბარი. მდინარე მორაკრაკებს. კაჩიტუნები. მოიცა, მოიცა და და. აბა მითხარი, რა არის? ბორცვი. ბორცვი. ბორცვი ეწოდება. აბა დახატე ამაზე. ხატე. სადმე დიხარ? წყალი მწყურია. დაჭიკი, დაჭიკი. ლია, მოუტანე წყალი. ბაში აჩ გინახე. გოგალია პირველად წენით რომ შეიძლება. მოდის. წამოდი რა. სადა? კინოში ჯარ პატიჟებს. აი ფულ. ვერ წამოვა. мама ჩემი სახშია. მე რა? მიდი უთხარი, ჩვენ დაგიცდი. იცი რა გინოა? აი. აი. აბა გასი იაპონურ ბაში მაკებო. მე რა დუპმე და პამე ე პადლუმ. Stane talpenan kupiru se pal pal kere Stane mera jupa tapan ne la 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 მაგას დედი ნაცვალი გამოუშვებს, მე არ ვიცი რანაირი ქალია. რანაირია? რანაირია? ხო, თქვი რანაირია. რა სიყვარები, ე? კომენდანტმა თქვა, დათაძია სახალი ცოლი სიპატიურია, ძალიან სიპატიური. სიპატიური? ვინა სიპატიურია? დიდი ჯანდა, დიდი. დიდი ჯანდა. Na da garitsa movitsi ete kibat al chiri da katuna Vodozhdano Zazrochen Ra iqodat გადამრევს ეს ბიჭი პირდაპირ. კიდე მოგვატყუა.
Sadi qave. Am khana gebi iqnen kartulshi ra gaqs. Aki er khonda kartuli. Ughshe. Tata. Ისინი პირობ. მე ძინა. ხომე ძინა. იქნებ ტელეგრამი არ მოდიო რა უნდა იძინო? კიესთან ვიყავი სკოლაში. მერე? Klasis tam rige vel svela barake. Rau. Unde davane bus stavlas tav. Ra? Me bevri vipikre. Ra sam. Ho, data. Čveni tvali da uri akhlas jirdeba gies. Mere gvian ikneba. Ra mohta. Avigep akademiurs. Ერთი წელიწადი გინდაფეთ ყოფილა გინდიქით. საქმისათვის კი ასე აჯობებს. შერა. გაგიშდი? სხვა გზა რომ არ არის. შენ ხომ ვერ მიატოვებ სამსახურს? არა. მოიძებნება სხვა გზა გამოჩნდება. დათა. შენ უნდა ისწავლო. გესმის? უნდა ისწავლო. და ძალიან გთხოვ. მეორე ტექსტი სულელი აღარ წამოგცდეს. არ გინდა მომისმინო? არ მინდა. არ მინდა არა. არ მინდა ჩემო გიჟო, ჩემო სულელო გოგო, არ მინდა. არ მინდა. Thank you.
Rai o data. Ara peri. Cina tare te odian. Ahla vetevi. Data. Tachik daichin. Daichin. Meshen vegar gtsnob data. Ramogivida, sul gaghizienebuli khar. Nerviul. Davighale, gaike. Davighale. Samsakhurshi khom ar gaqinines. Oh. Rodesa, tú y tú, mi guarjaro, se mayor de par. Me quedo a ver si es mi guarjaro. Gata. Gaitan, yo entiendo a mi romelia. Teo. Chemi me hubo. Oye, ¿qué es Mogitz, güey? Tía. ¿Cómo vas a vivir? Oh. ¿Por qué no hay una jule? Una jule. Pero no sé qué es que era, es que era el resto de la gente. Va a Bodishi, me da la velza maguyandeva. Me juantis. Tata, ¿cachi les tomar? Guía. Zamote, cavachi lo teida, zamote. Moite, moite.
მამაზე გადაეცვა. შენ შეიძლება ისეთი. კარგი დაიდანა. რა თქვი დაიდანა თუ? არაფერი. Medama merta tüydedi. Rota matara beydaydı. İm kalmak el daha okunuyor. Mama matara beşi yaktı da çağıydı. Ara pidiyer utkabs? Ara. Deydanet, şeydi leba dede de gidecek.